სალამ მეგობრებო, დღეს გავაგრძელებთ იგივე ლაბს, ოღონდ DHCP სერვერს გადავიტანთ სხვა დივაისზე და ასევე ამ ლაბში ჩვენს XP-ს გავუშვებთ ინტერნეტში. დიახ, დიახ, ლაბიდან გავუშვებთ პირდაპირ ღია ინტერნეტში. სანამ დავიწყებდეთ, მინდა ასევე გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩემი გვერდი, ეგ ძალიან მამოტივირებს. მოიწონეთ ვიდეო და ნუ კომენტარებში თუ რამეს დაწერთ, ძალიან გამიხარდება. აი ეს როუტერი იქნება, ან ეს. ან ეს როუტერი იქნება ამ შემთხვევაში DHCP სერვერი. დავამატოთ, ესე იგი, network-ი, აქ ავირჩევთ management cloud nodes და ეს იქნება ჩვენი, ესე ვთქვათ, პროვაიდერი. პროვაიდერი იყოს ეს. აუცილებლად უნდა ჯერ დავასეივოთ ეს ყველაფერი, რომ დავასეივო, რატომ ჯერ ხსნის? ერთი ძალიან ჯადოსნური ბრძანება არსებობს. No IP domain lookup, რომელიც ესე ვთქვათ, თუ შეგვეშლება კომანდების ჩაწერა, მოკლედ ბროადკასტზე არ გაუშვებს რაღაც დომენ სერვერის ძებნაზე, მოკლედ არ ჩალიჩებს, ამიტომ conft no ip domain lookup. აი ეს. და დავასეივოთ. მოკლედ იმას ვამბობდი, რომ ჯერ ეს დივაისები უნდა გავთიშოთ სამწუხაროდ ing-ის აი ეს, ესე ვთქვათ, მინუსი აქვს, რომ ჩართულ დივაისებზე ვერ აერთებ რა, ვერ დააერთებ სხვა დივაის თუ ჩართულია. ეს ამითი შეგვიძლია ვთქვათ, რომ GNS-ი ჯობია, მაგრამ ნუ აქაც უფასო ვერსიაში ჯერჯერობით ესე არის და არ ვიცი მაგას დახვეწავენ, არ დახვეწავენ. შეიძლება ფასიანში არც იყოს, მე ფასიანით არასოდეს მისარგებლია, ასე რომ მაგაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ეს იქნება ინტერნეტი, ეს იქნება DHCP, თან წავაწეროთ. ესე იგი DHCP-ს მივცეთ IP, ნუ ნებისმიერი 10.10.10/24. აჰა. აი ეს იყოს აქეთ მხარე და აქეთ მხარე იყოს 10.10.10/254 იყოს აქეთ მხარე. მოკა დავამატოთ კიდე ერთი კომპიუტერი, რომელიც უკვე IP-ს აიღებს DHCP სერვერიდან, იყოს ესეც XP. აკეთ. რეალურად არაფერს სირთულეს არ ვამატებ. ამისთვის შევქმნათ, ესე იგი, 40-იანი ქსელი იყოს. 40-იანი IP მივცეთ 41 ამ კომპიუტერს. შესაბამისად 40-254 gateway არსად არ მიდის, ისევ აქ გვექნება. რაც შეეხება ინტერნეტში გასვლას, აი ეს არის ჩვენი სერვის პროვაიდერი ვითომ. აქ მე ჩემ ვირტუალ კაში მაქ 195-იანი ქსელი შექმნილი, ამიტომ 195 100 არა 195 195, აი ესე იყოს. ეს იქნება ვთქვათ ჩემი როუტერის, ესე ვთქვათ, one interface-ის IP და gateway. ამ შემთხვევაში VMware-ი ყოველთვის იღებს მეორე რიგით მეორე IP-ს, ამიტომ gateway-ში მე ჩემინებით ვერ ვიზამ, უბრალოდ ორიანი უნდა ავიღო და ეს იქნება ჩემი, ესე ვთქვათ, პროვაიდერის მხარე რა, ეს იქნება პროვაიდერის მხარე, ეს იქნება ჩემი მხარე. ახლა ეს ყველაფერი ჩავთოთ. ესეც ჩავთოთ, ესეც. ესეც. და ესეც. და ახლა ვნახოთ ჩემი პროცესორი თუ არ ობა. მარა აიტანს. ეს ჯიგარია აიტანს. ხო, ნუ AMD-ა ახლა, ნუ აკნას. არა, აი, აი, აი. ნიჩევა, ნიჩევა. გაუძლებ.
გავაგრძელოთ. Switch-ში ძალიან მარტივი კონფიგურაცია გვექნება, ესე იგი უბრალოდ შევქმნით conf-te vlan 40 ჩავამატებთ და interface ethernet 1.0-ს access mode-ში მივცემთ vlan 40. Всё. ამითი switch-ის კონფიგურაცია დავასრულეთ, აგერ ethernet 1.0 ჩაჯდა მე 40-ში და switch-ს აქ მეტი არაფერი არ ჭირდება. ბედნიერია. რაც შეეხება routers. Routers, ესე იგი. პირველი რასაც ვაკეთებთ. Ну, ჯერ ეს ინტერფეისები გავაცოცხლოთ, ესე იგი. Conf-te fanuli 1, ანუ I am interface type-ს დავადებ. No shutdown-ი პირველ რიგში. IP address-ი იქნება 10.10.10. 254, როგორც თქვით. და მოდი ბარე მესეც დავადოთ აქეთ მხარე, ანუ პროვაიდერის მხარე, interface 510 IP 155.195.195. No shutdown. Exit. დავასეივოთ და ახლა უცებ ესეც გავამზადოთ, აქაც დიდი არაფერი. ეს იქნება, ესე იგი DHCP router-ი, interface 500, no shutdown. ეს ვთქვით, რომ 10-იანები იქნებოდა. ესე ბარემ გავპინგოთ, შევამოწმოთ კავშირი ჩვენს მთავარ როუტერთან. იპინგება. ხო, პირველი პაკეტი იმაში ხარჯება არქში. და ახლა აქ უნდა აუწიოთ ჩვენ DHCP სერვერი აი ამ ჰოსტისთვის. ანუ 40-იანი ქსელის DHCP იცხოვრებს აი ამ როუტერზე. IP DHCP კიდე ამ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე სახელების სწორად და თვალსაჩინოდ დარქმევა. ანუ ახლა ამ პულს არ დავარქმევ მე რაღაც პულ 5 სიტყვაზე. ანუ შეეცადეთ ისეთი სახელი დაარქვათ ხოლმე, რაც მე troubleshooting-ის დროს გაგიმარტივებთ და ანუ ლოგიკაში ჩაჯდება რა. ანუ LAN 40 ამ შემთხვევაში, ან გინდათ VLAN 40. უბრალოდ ეს 40 რო ფიგურირებდეს, რომ მიხვდეთ, რომ 40-იანი ქსელი არის ეს. Network 40-ი gateway 40254 DNS-ი აუცილებლად გვინდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს კომპიუტერი ინტერნეტშიც უნდა გაუშვათ ჩვენ დღესვეთან. აქ მეტი არაფერი არ გვინდა. და ახლა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ჯადოსნური ბრძანება, რომელიც აი ამ 40 ჰოსტიდან დაგენერირებულ დორა შეტყობინებას, რომელიც ნიშნავს, რომ ეძებს DHCP-ს და უნდა რომ მიიღოს IP. ეს ხომ მოვა აქედან switch-ზე, switch-დან მოვა router-ის ინტერფეისზე, უბრალოდ თავის sub-interface-ზე შემოვა, რომელიც ჯერ გავაკეთებ თუ არ გავაკეთებია. არ გავაკეთებია. გავაკეთოთ ახლავე. Interface fa წერტილი 40, ეს უკვე ვიცით ჩვენ sub-interface-ი, encapsulation აუცილებლად უნდა. ის ამას რომელი encapsulation-ები? აი ASL-ი რა თქმა უნდა ისმის, Cisco-სია, მაგრამ ამ შემთხვევაში .1Q-ს ვიყენებთ. და IP უნდა დავადოთ აუცილებლად, რაც gateway იქნება 41 კომპიუტერისთვის. და ой, маска. და ის მნიშვნელოვანი ბრძანება, რომელიც DHCP request-ს გადაამისამართებს აი ამ როუტერისკენ. ეს არის IP helper address-ი. IP helper address-ი, ამით ვეუბნებით ჩვენ, რომ DHCP
DHCP სერვერი ცხოვრობს აი ამ IP-შიო. Всё, that's all. Суэгари. Ахла, SG гари, რომ მოითხოვს IP-ს. Гайхсна, არ гайхсна. ეს ძველი Windows-ი. ეს არის ჩვენი მეორე Windows-ი, ეს არის პირველი Windows-ი. აი ეს არის 41. ნახოთ აბა. თუ აი იყო ჯერ საერთოდ IP. ჯერჯერობით არა აქვს. აბა მივცეთ renew ბრძანებით, ეს ნიშნავს რომ ხელახლა მოიძიოს DHCP სერვერი, ანუ ბროადკასტზე გაგზავნის DHCP Discover შეტყობინებას. რატომღაც არაპირებს ამის გაკეთებას. Show IP DHCP pending. დავატრაბელ შუთოთ. 41. ანუ ეს გვეუბნება რომ გავეციო ეს IP და აბა ეს რატო ვერ იღებს? აბა ესეთი რაღაც. სტატ ანუ default route-ი მივცეთ აბა აქეთ. 10 10 10 254-ის კია. მეტი არაფერიც არ მივცეთ. ხო. Default route-ი ჭირდება. და როგორც ხედავთ, ამუშავდა. IP-ც აიღო. ჩავიხედოთ, ესე იგი R2. აი ამის show IP DHCP pending. ჩანს რომ აი ამ Mac მისამართზე გაცემული აქვს ეს IP 41. ეს კომპიუტერი, ანუ 41 კომპიუტერი ჩვენ უნდა გავუშვათ ინტერნეტში. ანუ გავაპინგინოთ რაღაც top G მაგალითად. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ვერ გაპინგავს, იმიტომ რომ გზა არ იცის. როგორ დასაით? ამიტომ router ertz ვასწავლოთ default route. ნულიანები. ნულიანები. 178 2-სკენ. end მე თვითონ გავპინგოთ აბა ჯერ რუიანები. პინგი დავიდა. აბა ნახოთ ახლა ამ კომპიუტერიდან თუ წავიდა პინგი. როგორც ხედავთ, top G გავპინგეთ ვირტუალური კომპიუტერიდან. მეტი თვალსაჩინოებისთვის ბრაუზერითაც ცადოთ შესვლა. აბა. ამ ბელს ხარ ვინდობებთ. აჰა, კარგია. Top G. აჰა. ხო, ნუ აქ სერტიფიკატების თემა. ესე იგი, აქაც დავეთანხმოთ. აჰა. ალბატონო. ალბატონო Top G. და ასევე ხო, ნუ თავარია გახსნა. ოკეი. ასევე მეტი თვალსაჩინოებისთვის ტრეისიც გავუშვათ. ტრეისი არის ძალიან ჯადოსნური ბრძანება, რომელიც გვიჩვენებს იმ გზას, რომელსაც ჩვენი ტრაფიკი გავა დანიშნულებამდე. ну მილიწამებს ყურადღება არ მიაქციოთ, არ შეგაშინოთ, იმიტომ რომ ახლა ვირტუალურ გარემოში ვართ და საერთოდ რო ეს ყველაფერი მუშაობს, ეგეც მიღწევაა. მაგრამ თავარი ანუ იმ ტრაფიკს, უბრალოდ იმ გზას გადის რა, რასაც რეალურად უნდა გადიოდეს. ეს არის პირველი არის gateway, ანუ AES router-ის ფანული 0.40 წერტილი.
მერე არის ჩემი ვირტუალკის gateway, ვირტუალური gateway. მერე არის ჩემი როუტერი, მერე არის პროვაიდერი, მერე არის რაღაცა BGP მოძრაობს აქ, მერე არის პროვაიდერები და იქ და ბოლოსში სადღაც გავდივართ, მოკლედ Google-ის გარე DNS-ებსაც გვაკითხავთ. ასევე შეგვიძლია TopG დავატრეისოთ. TopG წესით და რიგით, ნახეთ მილი წამებაც როგორ ჩამოიწია, ასე რომ თქვა უნდა არ არის საქმე. TopG შედარებით უფრო ახლოს დგას, იმიტომ რომ სერვერი სავარაუდოდ საქართველოსია. ამიტომ შედარებით ნაკლებ ჰოპში მივაღწიეთ. მოკლედ, გაგვიპრობლებდა ცოტა DHCP სერვერი და ნაიპის მიღება, მაგრამ რაც თავარია და მნიშვნელოვანია, დავათ troubleshoot-ეთ და მივაგენით. დღეისათვის სულ ეს იყო. შემდეგი გაკვეთილი სავარაუდოდ ნატს მიეძღვნება, რაც ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია ეგეც. კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ მოიწონოთ ვიდეო, გამოიწოროთ გვერდი, გაწევრიანდეთ Facebook ჯგუფში და დაელოდოთ მორიგ ვიდეოებს. დაგემშვიდობებით.